აი ჩემო ძვირფასო გოგონებო, აი ესეთ მუშაობის პროცესში ვარ, როდესაც სპეციალურად ვაწყობ სამაჯურებს და სპეციალურ შელოცვასაც ვაკეთებთ ამ აწყობილ სამაჯურებზე, იმისათვის, რომ კონკრეტულად იმ სფეროზე დაგეხმაროთ, რა სფეროსიც საჭიროა. ანუ რეალურად თითოეულ ბუსინკაზე, თითოეულ მძივზე ხდება შელოცვა. შეხედეთ, როგორი კარგი ხარისხი აქვს ეს ვეფხვის თვალია. და კიდევ რამოდენიმე ქვა აქვს აქ, იმიტომ რომ სხვადასხვა დანიშნულებებისთვის არის საჭირო. ესეთი საკმაოდ მძიმე ქვებია. ასე რომ ეს სამაჯურები ძალიან მაგარი ფასდაკლებით მაქვს და შეგიძლიათ შეუკვეთოთ. აი ესენიც უკვე გამზადებულია, გოგონამ შეუკვეთა მამაკაცისთვის ვულკანის თვალი, გიშრები, დამცავები, სასიყვარულო, თავისი ენერგიებით დამუხტილი, აი ასე ლამაზად მიდის თავის პატრონთან, ჩემო ძვირფასუნებო. ასე რომ მამაკაცებისთვისაც შეგიძლიათ აირჩიოთ ეს გოგონასია, ეს მამაკაცის არის იმისათვის, რომ ატაროს და მისი ენერგიები, ამ გოგონას ენერგიებიც თან გყავდეს სულ. სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ, აი ეს ქვები საკმაოდ კარგი დამცავებია მამაკაცის და ასევე გარკვეული სახის პოტენციურად თქვენი ენერგიის, ასე ვთქვათ, როგორ ვთქვათ, გაძლიერებასაც ემსახურება, ხო? იმიტომ რომ თითოეულ ბუსიკა შელოცილია თქვენზე, რომ თქვენ მიეცით ამ ადამიანს ეს სამაჯურები და ენერგიაც, ასე რომ აი ასეთი ხარისხები მართლა საკმაოდ კარგია. შეხედეთ, ჩემ ფრჩხილებს არ იმჩნევთ გოგოებო, სანთლების გაკეთებისგან მაქვს სულ დაბოგული, ასე რომ აი ასეთი სამაჯურები შეგიძლიათ ძალიან მაგარი ფასდაკლებებით გაუკვეთოთ საკუთარ თავს, შეულოცოთ და ასევე თქვენს მამაკაცსაც ფინანსებზეც, პირადზეც, წმენდაზეც, დამცავებზეც, ასე რომ ამ ფასდაკლებაში თუ გნებავთ მონაწილეობის მიღება, აუცილებლად მომწერეთ WhatsApp-ზე 595 006 002 ან Facebook-ზე ქართული ასოებით აკრიფეთ ტაროს სამყარო თურქეთი და შემომეხმიანეთ.